ჩემო ძვირფასებო, ჩემო საყვარელო მაყურებელო, სხვარა კურსის მთელი ჯგუფი სამახსოვრო საჩუქარს უტოვებს ბედნიერების სახლს, აი ამ კედელს მოხატავს, ჯერ არ არის დასრულებული, ქალბატონი ხათუნა რობაქიძე, მონუმენტალისტი, კედლის მხატვარი. ქალბატონო ხათუნა, უღრმესი მადლობა, რომ ჩვენი ასეთი დიდი თხოვნა შეასრულეთ და ბედნიერების სახლს ჩუქნით აი ამ კედელს, თქვენს ნამუშევარს. მომიყევი თქვენ შესახებ. მე ვარ კედლის მხატვარი, როგორც თქვენ აღნიშნეთ. ჩემთვის ეს ძალიან დიდი ბედნიერება არის, ხელოვნება. მხატვრობა ამით ცოცხლობ და ამით სუნთქავ, ისე რომ ვთქვათ. და ღმერთმა მომცა მის ნიჭი და ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს სიკეთე უნდა გავაკეთო და ყველას, ვისაც ჭირდება ჩემი საქმე, ყველას გავუკეთო, მოუხატო კედლები და გავალამაზო გარემო. აუცილებლად მე მოვალ თქვენს ნამუშევრებს გადავიღებ და კიდევ უფრო ახლოს გაგიცნობთ ჩემი მაყურებელი. გაიხარეთ. ესე ბატონო გია, მინდა გითხრათ, რომ ამ აქ მცხოვრებ ბავშვებს შევასწავლო ხატვა უფასოდ. ჩემი სურვილი არის, იმიტომ რომ ყველა ბავშვს უყვარს ხატვა და გააბედნიერებს ეს პროცესი და მინდა ესეთი საჩუქარი გაუკეთო. ვაიმე, დიდი მადლობა ჩემთვის, ეს არის სიურპრიზი და უღრმესი მადლობა თქვენ. გაიხარეთ, დიდი მადლობა. არის. კედლის მხატვრობასთან ერთად მე ვარ ხატმწერი, ხატებს წერ და 300-ზე მეტი ხატი მაქვს დაწერილი. აქედან გამომდინარე, მინდა რომ ჩემი დაწერილი ხატი თქვენ გადმოგცეთ და შეგეციოთ მისი მადლი და ძალა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ინებეთ? უღრმესი მადლობა, მინდა გადაგიხადოთ და მომაგიმედი, რომ დღევანდელ დღეს მიულოცავ ყველა ბავშვს, დავლოცავ და იმედი მაქვს, რომ ყველა იქნება ჯანმრთელი, ბედნიერი, გახარებული და ღმერთმა დაგლოცოთ. მადლობთ ესევე. ეს არის სხვარა კურსი გია ჯაჯადიძესთან ერთად.